Ramdenime saatiani zebnis shemdeg Gorshi, gaučinarebuli 12 წლის გოგონა ოპოვნია ამის შესახებ ინფორმაციას გორის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელი ნანა ტერმაკოზაშვილი სოციალურ ქსელში ავრცელებს. Მისივე ინფორმაციით მოზარდი თავს კარგად გრძნობს. Სხვა დეტალები ჯერჯერობით უცნობია. Არანაირი კომენტარი არ გაუკეთებიათ შინაგან საქმეთა სამინისტროშიც. Გოგონა დღეს დილით გაუჩინარდა, როგორც სათვალთვალო კამერებით ირკვევა, იგი ძმამ სკოლამდე მიიყვანა, თუმცა იგი შიგნით აღარ შესულა და იკარგება უკვე მისი კვალი. ცოტა ხნის წინ დატოვეს პოლიციის შენობა მოზარდის ოჯახის წევრებმა, თუმცა მათ მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებიათ. ოპოვეს კალბატონო რომ ის კაცრაო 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 კა